ხო, ის რომ ივანიშვილი დღეს აღარ არის იმ 500 კაცის სიაში, რომელსაც აღრიცხავს ხოლმე ბლუმბერგი ყოველწლიურად და პერიოდულად, ამაში გასაკვირი არაფერი არაა და ეს არ ნიშნავს საერთოდ შემთხვევაში, რომ ივანიშვილი გაღარიბდა რაიმე ფორმით. ივანიშვილი უკვე მრავალი თვეა, მათ შორის შაშან ამ დროიდან, როდესაც დაიწყო ოფშორების კანონი მიაღებინა თავის ჯიბის პარლამენტს, აქედან უკვე ჩანდა ეს ოფშორების კანონისთვის მიაღებინა და იმის მერე რაც ხდება, რასაც ვაფიქსირებთ მასთან და მის ოჯახის წევრებთან დაკავშირებით, ეს არის ის, სადღაც ჭორვილის ჯურღმულებში მალავს თავის ქონებას და ფულს და ბლუმბერგი ვერ ითვლის ჭორვილაში დამალულ ფულს. ივანიშვილს გადაყავს თავისი აქტივები და ზოგადად თავისი ეკონომიკური აქტივობა ჩრდილოვან ეკონომიკაში, შესაბამისად, ხო, იმ ადგილებში, სადაც ბლუმბერგს აქვს შესაძლებლობა, რომ ინსტიტუციონალურად დაითვალოს ივანიშვილის ქონება, ივანიშვილი ამის შესაძლებლობას აღარ აძლევს, იმიტომ რომ ამ ქონებას მალავს სხვადასხვა ადგილას და უმალავს საერთაშორისო სანქციებს. ამიტომ ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სანქციებისგან თავის დაძვრენის ამბავთან, ვიდრე რაიმე ფორმით ივანიშვილის გაღარიბებასთან.